Nilea Produzioni. Prans Televizioni da Arte Pransi Zarmogidgent. Producere Patricia Budinar Ruele. Text Gitulops Audrey Plero. Philip Golis Pilme. Ucnobi Alen Delone. Უკვე მესამე თაობა ალენ დელონი ნამდვილი ხადია. ვარსკვლავი. რა ვიცით მასზე? ვინ არის მამაკაცი, რომელიც მისი სილამაზის მიღმა იმალება? დელონის ნამდვილი ბიოგრაფია არ არსებობს. ამ ფილმით შევეცადეთ მასზე ცოტა რამ გაგვეგო. ფილმი მამხილებელი სათაურით. Ფილმი, რომელშიც 31 წლის ასაკში გადაიღეს და რომლის რეჟისორი ჟან-პიერ მელვილია. Самурай Джефф Костелло მკვლელია, მებრძოლი. უნუგეშო ადამიანი და ეულად ცხოვრობს ისევე როგორც მისი როლის შემსრულებელი ალენ დელონი. La solitude. Чем ты смертоба наклер არის? Марто ყოფნა მომწონს. ბავშვობიდან ასეთე ვიყავი. ეს არ გახლავთ ალენ დელონის ფენომენი. ეს ბავშვობიდან მომდევს. ბავშვობის დროინდელი წრემლებია როგორც პასკალ შარტენი იყოდა. აღნიშნული ჩვევა ბოლომდე გამომყვა. მარტოობამ შეამოვნებს და როცა მარტო ყოფნას ვერ ვახერხებ, მის საჭიროებას ვგრძნობ. ალენი 30-იანი წლების შუა პერიოდში დაიბადა. დედა მასზე გიჟდება. ედით დელონი აღფრთოვანებულია თავისი ვაჟით. ეს ბედნიერება დიდხანს არ გაგრძელებულა. ალენი 4 წლის იყო, როცა მისი მშობლები განქორწინდნენ. ბავშვი გაჭირვებაში ცხოვრობს, რაც მის მარტოსულად ჩამოყალიბებას ხელს უწყობს. მამა ალენის მეურვეობას ედიტს უთმობს და რამდენიმე წლით იკარგება. ალენის მამის ადგილი ცარიელი რჩება. ედიტი თხოვდება და თავის ვაჟს ძიძას უტოვებს. მადამ ნერო ფრენში ცხოვრობს დიდ ციხესთან ახლოს. პირველი ახსარება, ფრენში ჩავაბარე. ახალგაზრდობის დიდი ნაწილი ციხის გალავნის შიგნით გავატარე. არადგან იქ ვცხოვრობდე. მისიონერო ციხის მცველია. მნახველები შემოდიან და გადიან. როცა ჭიშკარი იკეტება, ალენი შიგნით რჩება. ის ყოველთვის იქ არის. გალავნის შიგნით. მთელი ჩემი ბავშვობა ფრენის ციხის ეზოში მომზგადარებული. ციხის მცველების ბავშვებთან ერთად. იმ პერიოდის კადრები კი არა, ხმები მახსოვს. ციხის ეზოში რომ ესმოდა. რვა წლისაა. ხვდება რომ იმ ასაკში აღარ არის ძიძასთან რომ იცხოვროს. აანალიზებს რომ საკუთარი სახლი არ აქვს. ალენი ბენედიქტელების, იეზუიტებისა და ფრანცისკელების პანსიონს ზედიზედექს ჯერ იცვლის. ზოგჯერ თავისიანებისგან 30 კილომეტრშიც კი არის. პრაქტიკულად მთელი ბავშვობა 8-დან 14 წლამდე პანსიონში გავატარე. სხვადასხვა პანსიონში. ყველა დაწესებულებიდან მაგდებდნენ, რადგან აუტანელი და საშინელი ბავშვი ვიყავე. ცხოვრება პანსიონიდან პანსიონში, მეგობრების გარეშე. 6 წლის შემდეგ შუაღამისას
ალენს კიდევ ერთხელ აგდებენ პანსიონიდან. ის მეცადინეობას წყვეტს. დროა მუშაობაზეც იფიქროს. ბურლარენში ოჯახი მას ადგილს უმზადებს. დედა ჩემთან და მამინაცვალთან ჩავედე. მათ ბურლარენში ზეხოულის ბიზნესი ჰქონდა და ამ საქმეს დავეუფლე. საჭირო იყო სისხლის ძეხვის მომზადება, ნაწლავების გასუფთავება. ალენი ჟესტებს ეუფლება. ბულონის ძეხვეულის ფაბრიკაში 16 ადამიანია დასაქმებული. მალე ალენმა მამინაცვლის საქმე უნდა გააგრძელოს და ფაბრიკის მფლობელი გახდეს. ბურლარენი პატარა, ჩაკეტილი სოფელია და არაფერი აქვს საერთო 50-იანი წლების პარიზთან. პოლიტიკაზე არც მამა ჩემი და არც დედა ჩემი არ ლაპარაკობდა. კულტურაზე? კულტურა არ არსებობდა. არ არსებობდა. საერთოდ არ მახსენდება. არა. 17 წლის ასაკში ჯარში მიდის. ავიაცია უნდა და მაგრამ საზღვაოში ხვდება. ალენი ცხოვრებას იწყებს. თავისუფლება მინდოდა. როცა ვამბობ თავისუფლებას, სახლიდან წასვლის სურვილს გულისხმობ. სურდა სხვანაირი ცხოვრებით მეცხოვრა, რომელიც ძველისგან განსხვავებული იქნებოდა. 1954 წელს ის მეგობრებთან ერთად ინდოჩინეთის ომში მიდის, სადაც ცხოვრებაში პირველად თავის ადგილს პოულობს. ჯარში ალენმა ოჯახი იპოვა. ფრანგები ამ კოლონიური ომის წაგების წინაშე დგანან. მალე დიენ ბენ ფუ ეცემა და მას ვიეტნამის ჯარი იკავებს. საიგონში ალენი კოლონიური ცხოვრების ბოლო თვეებს ატარებს. ჩინურ უბანში პოკერის პარტიები. კატინას ქუჩა. ბიშის პარკის გოგონები. და საფრანგეთის ნოსტალგია. ყველაფერს კინოში პოულობს. კატინას ქუჩაზე გაბენის მონაწილეობით ფილმი ვნახე. ჩემთვის ეს იყო ერთ-ერთი მაშინ, არ ვიცოდი რომ მსახიობი გავხდებოდი. მით უმეტეს რომ გაბენ შევხვდებოდი. უდიდესი მოგონება. შემდეგ სამხედრო ციხე. ალენმა გასართობად სამხედრო ჯიბი მოიპარა და მდინარეში გადავარდა. მას ჯერ აპატიმრებენ. მერე კი ჯიპის ქურც არმიიდან ითხოვენ. ათას 1946 წელს პარიზში ჩამოდის. 20 წლისაა და გამოუვალ მდგომარეობაშია. რაკნას. სამომავლო გეგმა არ აქვს. არა და უნდა, უნდა თავისუფლად იცხოვროს. ჩემს ოჯახთან ყველანაირი კავშირი გავწყვიტე. პარიზში დავბრუნდი და მაშინ ეს ქალაქი პირველად აღმოვაჩინე. როშუარის ბულვარზე სასტუმრო რეჟინაში ჯარის მეგობართან ერთად ცხოვრობს. ჯიბეში ერთი სოცარ უდევს, მაგრამ ქალები მის გარეგნობას გულგრილად ვერ უყურებენ. ქუჩაში, ბარებში. იმის გამო, რომ კარგი გარეგნობა მქონდა და საკმაოდ ახალგაზრდაც ვიყავი, ვიზიდავდი ახალგაზრდა ქალებს. რომლებსაც ჩემი დახმარების სურვილი ჰქონდა. მაშინ 21 წლის ვიყავი. მოკლედ, ბეთს მივენდე. დრო გადის და დელონი მისთვის სრულიად უცხო პარიზში ხვდება. მას ანგელოზის სახე აქვს. სენ-ჟერმან დე პრეს ქალბატონები ალენით აღფრთოვანებულები რჩებიან. მალე ალენის საყვარელი მიშელ კორდუ ხდება, რომელიც მასზე გაცილებით უფროსია. მიშელი ივ ალეგრეს მეუღლეა, რომელიც ამზადებს ფილმს სახელწოდებით როცა ქალი ერევა. მიშელი ქმარს არწმუნებს, ფილმში გადასაღებად ეს ახალგაზრდა მამაკაცი აიყვანოს. გეყოფა. კარგი. ჟო, აქ ხომ ხალხია. მაგრამ მათ არ მოუწონვარ. შეიძლება ასე სწრაფად მოხდეს. რა?
L'amour. Siquarole. Je sais pas. Vergetwe. Mais ce que je sais c'est que je te connais. Swan erad var. Quoi? Rogor. Les choses. Swan erad. Et les petites gonzesses. Patarogogo observendobe. Alors c'est un roundat. Moi je suis pas. Mais qui championi arvar. Cosez. La vara qui chemis te qui ara. Arts chemi. Mais qu'est-ce qu'on va faire? Akhla ravknat. Allez, faut qu'on roule, je vais débloquer. Tsavidet. Miamit ide khuligani qmazveli gamogonebuli personaje ar aris. Es Alen Delonia, 21 წლის ასაკში. Tu es entré dans un professeur Tsavs ise urznobdi rogorts tevzi tsqalshi. როცა ამბობდნენ მოტორი და მკარნახობდნენ რა გამეკეთებინა ნორმალურად მიმაჩნდა თითქოს ყოველ დღე გადაღებები მქონდა ამ დროს არ თამაშობდი რადგან ყველაფერი რეალური იყო დამწყებ მსახიობს უკვე აგენტი ხავდა ოლგა ორსტიგი რომელიც ბრიჟიტ ბარდოს აგენტიც არის ძალიან მალე დედა ოლგა მას მთავარ როლს თავაზობს ახალგაზრდა ევროპელ კინოვარსკვლავს რომი შნაიდერს დელონი ორლიში ხდება ეს მათი პირველი შეხვედრაა რომელსაც უამრავი ფოტოგრაფია ესწრება. ის უინტერესო მომეჩვენა. მას კი ჩემზე გულისრევა დაეწყო, ამბობს მოგვიანებით რომი. ბურლარენელი ბურჟუისთვის ეს მიუღებელი შეფასება იყო. ის იმ სოციალურ კლასს განეკუთვნება, რომელიც მძულს, წერს დელონი. ფილმის კრისტინას გადაღებისას ვერც რომი ლაპარაკობს ფრანგულად და ვერც დელონი გერმანულად. შემდეგ გადაღებები ვენაში იწყება. ამბობენ, თუ პირველი გასეირნებისას შეყვარებულები წვიმაში მოყვებიან, სიცოცხლის ბოლომდე ერთად იქნებიან. კრისტინ, პირობას მოგცემთ. Pirdebit. Ara. Ne prenez pas Pirdebit. Entre vous et moi. Job sorti hier toba ase gaktsel. Je vous jure. Ara zdrasara pers mokhtot. Oh, ça y est. Tsima daiqo. Vous voyez, ça m'a peut-être. Erta tiknebit. Chesadzloa. Mais il ne faut pas. Magram nora pers itqvit. Adam. Qualam de Franz. Et d'ici là ne m'oubliez pas. Ardame viqot leitenanto. ეს არის რომანსი, რომელიც მათ ცხოვრებას ბოლომდე გაყვება. რომანსი, რომელიც მითქმა-მოთქმით დამთავრდება. ალენი საფრანგეთში ბრუნდება. რომი გერმანიაში აპირებდა წასვლას, მაგრამ ბოლო მომენტში ბილეთი გადაცვალა. ის კელში კი არა, პარიზში მიბრინავს. შეყვარებული რომი ალენის ცხოვრებაში შემოდის და მნიშვნელოვან ადგილს იკავებს. გარეგნობის გამო ალენს ახალ ფილმში იღებენ. ის სექს სიმბოლო ხდება. ფრანგული კინოს სამი ვარსკვლავი მის გამო ერთმანეთს ეცილება. სუსტი ქალები. ამჯერადაც მართლდება ფილმის სათაური. უდიდესი რეჟისორიც რენე კლემანიც არჩევანს ალენზე აკეთებს. ის მსახიობს მეორე ხარისხოვან როლს თავაზობს, მაგრამ დელონი უარს ამბობს. მას ხულიგნის როლი უნდა, ან მთავარი როლი. Anaraperi. Pironi Clement. Reni Clementma, chemi pasokhi zalyan tsudad meeb. Mitkhra qmaqzvelo, qmaqopili unda iqo imit, rasats gazleveno. Da upikti da utkhari. Keteli am temaze saobars mouchet. Sva filmshi gadaghebaze vifikrep metki. Yavi dans un fond de la pièce. Da votre tot akhisigrmidan khalis khma gaisma. Reni. Reni Sheri. Saqvarelo. Le petit Bijuna Martalia. Es Clementis meugle gakhldat. ფილმის ავტორი ამ პროფესიის ყველა საიდუმლოს ფლობდა. გადაღების დროს რენე კლემანი 46 წლის იყო. ალენი 23-ის. ახალგაზრდა მსახიობმა მასში მამის ახალი სახე აღმოაჩინა. კლემან რენე კლემანი ფილმზე მუშაობისას მეუბნებოდა. გადასახებ მოედანზე შენი მოძრაობა და განვითარება მომწონს. აი შენ დეკორაცია და ისე იმოძრავე როგორც გინდა. არაფერზე იფიქრო, მე კი გადაგიღებო.
კლავის დაბადების პროცესია. ცხოველური მიმზიდველობა ალენს მუდამ ჰქონდა. მალე საკუთარი თვალებითაც იწყებს აღქმას. შეხვედრა ლუკინო ვისკონტისთან. სხვა მსახიობის აყვანა რომ მოეთხოვათ? ფილმის გადაღებაზე უარს ვიტყოდი, ამბობს მოგვიანებით. სამი წელი ეძებდა ვისკონტი თავის გმირს, მსახიობს, რომელიც ასეთი თბილი და სასტიკი იქნებოდა. 23 წლის ალენს იღებენ ფილმში, რომელიც კლასიკა გახდება. როკო და მისი ძმები. როკომ მატჩი გაიმარჯვა, მაგრამ სისასტიკე გულს ურევს. ალენმა უნდა დაამტკიცოს, მიუხედავად იმისა, რომ მამაკაცია ტირილით შეუძლია. რა ხდება, როკო? ცუდად ხარ? ხედავ ჯერო, გამარჯობა იოლე აღმოჩნდა. რადგან ძენა შეისარიდგა. ისეთი გრძნობა მქონდა, თითქოს ვიღაც სხვას ვებრძოდე, ვინც ჩემში სიძულულს იმსახურებდა, სიძულულს, რომელიც დაგროვილი მქონდა. ეს საშინელებაა, ჩირო. რომ იცოდე რა საშინელებაა. სიძულვილი შენ? შენ კეთილშობილი ხარ. არ ინერვიულა, როკო. დიდი ჩემპიონი გახდები. დარწმუნებული ვარ. ძეხვეურის ფაბრიკაში ნამუშევარი ალენი მილანის ჰერცოგების მემკვიდრის გვერდით ტრიალებს. ყალიბდება ინტიმური ურთიერთობა. ვისკონტი ალენზე 30 წლით უფროსია და მისით აღფრთოვანებულია. რომი მასში მეტოქეს ხედავს, ალენი რეჟისორის გავლენის ქვეშაა. ვისკონტი მხოლოდ ესაკერია პირზე. ალენი რომ საჩქარებს ვისკონტის შეხვდეს. რომი უარზეა, ალენი არ ეშვება და ითანხმებს. ვისკონტი მისიც მოხიბლა. რეჟისორი წყვილს პარიზში დიდ გამოწვევას სთავაზობს. ჯონ ფორდის პიესას თეატრში. ორივე მსახიობისთვის ეს დებიუტია, რაც რისკებთან იქნება დაკავშირებული. კინოში პრაქტიკულად მალევე მოვშინაურდე, რასაც თეატრზე ვერ ვიტყოდი. თეატრში ყველაფრის სწავლა მომეხდა, ლაპარაკის სცენაზე დგომის. ფიქრობ, ვისკონტიზე უკეთეს პედაგოგს ვერც ვიპოვიდე. რა ახასიათებს დონ ჯოვანის პერსონაჟს? ჯოვანი შეყვარებული ადამიანია, გააჩნია ყველა დადებითი თვისება და ნაკლი. რაც შეიძლება შეყვარებულ ადამიანს ჰქონდეს. უყვარს კი რომი. მის გვერდითაა, როცა ბრმა ნაწლავის ოპერაციას უკეთებენ. გვერდით უდგას, როცა საფრანგეთში ახალცხოვრებას იწყებს. ეს იყო ახალგაზრდული 20 წლის ბიჭის სიყვარული, ამბობს ალენი მოგვიანებით. როგორ წარმოუდგენია ერთობლივი მომავალი? დაქორწინდებიან, შვილებს გააჩენენ? საფრანგეთის ტურნეში რომი ჩეხოვის თოლიაში თამაშობს. ალენი გვერდით არ არის. იცის, რომ რომშია, ანტონიონის კამერასთან. მონიკა ვიტის თვალწინ უნდა გაშიშვლდეს და შეყვარებული მამაკაცის როლი შეასრულოს. ალენ დელონი, მონიკა ვიტი, დაბნელება. ხვალ შეხვდეთ? ხვალაც და ზეგაც. და შემდეგ დღეებშიც. მერე? ამ საღამოსაც. რა საათზე? იმ ადგილას. ათას 1962 წლის მაისში წყვილი კანის ფესტივალზე ჩნდება. ახლა კინოვარსკვლავი ალენია. ალენი, რომელსაც ჟურნალისტები სულ უკან დასდებენ.
Romi artistia, romelic mis gwerdita, arada samit listin, pirikit iqo. Romi teatrshi tamashobs. Alenis Varskloviki, kinoshi izrdeba. Ალენ დელონ, ჩვენ მატელემა ყურებლებმა შეგნიშნეს, რომ წვერს იზრდით. ნეხ, ამას იმისთვის აკეთებთ, რომ რომი შნაიდერს მოეწონოთ, თუ ასეა საჯირო მომავალი ფილმისთვის, რომლის სახელწოდებაა ლეოპარდი. გადაღებები 8 დღეში დაიწყება სიცილიაში. ლუკინო ვისკონტი, მე, ბერტ ლანკასტერსა და კლაუდია კარდინალეს გადაგვიღებს. ალბათ ეს ძალიან გახარებთ. ჩემთვის ძალიან სასიხარულოა. პალერმოში ისინი მესამეთ ხვდებიან ერთმანეთს. ალენი ვისკონტის საყვარელი მსახიობია. რეალურ ცხოვრებაში ლუკინოსთან ახლოსაა და ზოგჯერ მეტის მეტად თავგასულადაც იქცევა. მაგრამ გადაღების დროს დეტალებში ჩაღრმავებულ მანიაკ რეჟისორს უსიტყვო დემორჩილება. ვისკონტის მოკრივე ამჯერად ტანკრედია. პრინც დე სალინას მგზნება რენატესავი. ბურლარენის ხულიგანს ეს როლი აშინებს, მაგრამ ვისკონტი ამშვიდებს, რომ არისტოკრატიული სილამაზე აქვს. დააგვიანე, გელოდებოდე. საღამომშვიდობის. ძალიან ლამაზი ხარ. პრინცესას მიესალმე. Принцесса. Permette che le permette di chemsatsolis. Angelica Sedaras. Car. Ketili. Lascia che ti guardi. Aba kargat shemokhedo. Sì, è proprio. Simartle qopila. Si ancora. Imaze lamazi kharvidre ambobdnen. Kmadlobt. Mol. Zalien lamazi. Cos'è questo? È la croce di cavallo. Italia li rendis giovare. Sakme samashia. E sakmarisiara. Non avevo mai. Vizio di rom kargi gemovneba konda. Grazie. Kmadlobt. Mio suocero. Chemi sasimamro. Il cavaliere Princesa Calogero Sedara. Piacere. Sasiamovnoa. Piacere. Sasiamovnoa. Leoparde. Canis Ocros Palmis rtos miqebis shemdeg filmi Msoplios moivlis. Aleni Saertashoriso Donis Kinovarsklavia. 7 tvis ganmavlobashi Bert Lancastertan ertad aris romelits mas boss uzodebs. უკვე 30 წელია ფრანგულ კინოს თავისი ბოსი, ჟან გაბენი ხავს. ალენ სუნდა გაბენს დაეწიოს. თუმცა ამ საქმეში უსწრებს ბელმონდო, რომელიც თავიდანვე მისი მეტოქეა. ანრი ვერნეის ფილმს მისთვის წარმატება მოაქვს. მაიმუნი ზამთარში, ჟან გაბენი და ჟან-პოლ ბელმონდო, რეჟისორი ანრი ვერნეი. ანრი ვერნეი ფილმის გადაღებას აპირებს. ეს უკვე შანსია. დელონს ეს როლი უნდა, მაგრამ წარმოებელი უარსაცხადებს, რადგან ძვირი დაუჯდება. მაშინ დელონი უფასოდ გადაღებაზე თანხმდება და მიდის ვაბანკზე. ჰალსტუხით მერჩია, მაგრამ ესეც ძავა. შეცმაზე გამახსენდა, დროა ჩაიცვა. ერთი უნგრელი მკერავი მყავს, ძალიან ნიჭიერია. შენი დავივიწყოთ და ჩემს მკერავთან წავედეთ. კარგი. ისე ბანკერს გავხარ. შენნაირი წარმომიდგენია. დიდარი ოჯახის შვილს უნდა დაემსგავსო. ოჯახის შესახებ ყველაფერს გეტყვე. მითხარი, შარლ. ისმენ, გონი საქმეში გაქხავარ. თანახმა ხარ? ხვდები რომ ამ საქმეს ძალიან იოლად უდგები. ეს დიდ რისკთან იქნება დაკავშირებული. პარიზში ფილმს 800,000 მაყურებელი ნახულობს. ეს დიდი წარმატებაა. ჟან გაბენი და ალენ დელონი ანრი ვერნეის ფილმში მელოდია სარდაფიდან. ალენმა მიზანს მიაღწია, 28 წლის ასაკში უკვე ვარსკვლავია. დელონი ნამდვილი გმირია. ყველანაირი პირობა აქვს, რომ მასზე ლეგენდა შეიქმნას. მსახიობობის სწავლის პერიოდი დაამთავრა. ალენი ახალ ფურცელს შლის როგორც კინოში, ასევე პირად ცხოვრებაში. მარადიული შეყვარებულები
არ დაქორწინდებიან. ალენ სხვა უყვარს, 5 წლის შემდეგ რომისგან მიდის. მათი განშორება 15 გვერდიანი წერილის ფორმას ღებულობს. წერილზე პასუხი არ დამიბრუნებია, წერს მოგვიანებით რომი. სათქმელი აღარაფერი იყო. და დასძენს, ამ ყველაფრის გახსენება აღარ მინდოდა. ვეღარ გადავიტანდი. ალენმა ნატალი კანოვა გაიცნო. ფრანგი ქალი კასაბლანკადან, რომელსაც მალე ცოლობას სთავაზობს. ნატ! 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 Nat. Il est très possessif. Il se met à côté. Quelle affaire mais si on dit vos. Ragazzebi sheheba ar sheidleba. Kalebze agar tsaugrobt. Tu l'aimes beaucoup? Zalian giqvars. Beaucoup c'est un faible mot. Is sitqva ara. Mat msgavsebas incestis suniazdis, radgan Natalishi sva kals dedas khedavs. Алеса да дедамис შორის გასაოცარი ფიზიკური მსგავსებაა. მორალური თვალსაზრისით კი ფიქრობ ერთმანეთს შრომის მოყარეობითა და დრამის აღქმით გვანან. არის დედა, მისი ცხოვრების ქალი და ყველაზე საშიში ადამიანი. დედა შვილზე გიждდება, მაგრამ მას ანადგურებს. ალენი განზედგას, თუმცა მათი კავშირი არ გაზღვეტილა. ახლა ნატალისთან ერთად ამერიკაშია. ამერიკაში იბადება მათი ვაჟი ანტონი. ალენის სტატუსი ცვლის. ის ოჯახს ქმნის. ერთ დროს მშობლებისგან მიტოვებული ბიჭისთვის ეს ყველაზე ლამაზი გამარჯვებაა. მისი პირადი ბედნიერება, რაც ადრე მსახიობისთვის აკრძალული იყო. ადრე არაფერი მაშინებდა. ვერაფერი მაგვირებდა და შეიძლება ითქვას, ცოტა ეგოისტურად ვცხოვრობდი, რადგან მხოლოდ საკუთარ თავზე ვფიქრობდი. ჩემთვის ყველაფერი სულ ერთი იყო, მაგრამ ახლა განსხვავებულადა. ამჟამად კონკრეტული მიზანი მაქვს და ჩემი ოჯახის, ჩემი მეუღლისა და ვაჟის ინტერესებს ვითვალისწინებ. ახლობლების დაცვა მისთვის ახალი როლია. უნდა კი ალენს ამ ბედნიერების შენარჩუნება. თუ პირიქით, მის განადგურებაზე ფიქრობს. 18 თვის შემდეგ ყველაფერი ირევა. ცოლქმრულ ერთგულებაში მზარი ორივე მხარეს შეაქვს. ნატალის წასვლა და ანტონის შენარჩუნება უნდა. ბავშვი 4 წლისაა. ალენი წართმობს. ცხოვრებისგან ყოველთვის რაღაცას ველოდებით. პირადად მე წარმატება მინდა არა მხოლოდ პროფესიული. პირადი თვალსაზრისითაც, ჩემი პროფესიის ადამიანისთვის ამ ორი რამის შეთავსება რთულია. ეს ძალიან მაშინებს და არ ვიცი რამდენად შევძლებ. ახლა ყველაფერი რიგზეა? რა? ამ თვალსაზრისით. არის აღმართები და არის დაღმართებიც. ბავშვი იმავე ასაკშია, რა ასაკშიც ალენის მშობლები დაშორდნენ. ეს საშინელი მარცხია. მისი მწუხარება კარგად არის სასახული სამურაის ახალ პერსონაჟში, რომელიც ტრაგიკული დასასრულისკენ მიდის. სამურაი მე ვარ, მაგრამ გაუცნობიერებლად, ამბობს ალენი. ამას ხვდება ჟან-პიერ მელვილიც და ალენის მარტოობისგან მით ორ ნამუშევარს ქმნის. ის მსახიობს სთავაზობს მეორე ფილმს, წითელი წრე. მელვილთან ერთად ალენი ბევრს მუშაობს. ეს შლაპიანი ადამიანი მის გემოვნებას, ღირსებას და ტრაგედიას ანგარიშს უძავს. ალენ, დაიწყეთ. საკმარისია. როგორი იყო? გონი ნაჩქარევი. ნაჩქარევი? დაიწყეთ. შავთეთრი ფილმის გმირი ისევ სიკვდილისკენ მერბის. ალენი ეკრანზე 27 ჯერ კვდება. სიკვდილი კარგად გამომდის, ამბობს მსახიობი. ათას 1968 წლის აგვისტო.
ალენი სენტროპეშია. ის თავისუფალია როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე კარიერაში. მისთვის ყველა გზახსნილია. ნიცაში ის თავისი ახალი პარტნიორის სანახავად ჩადის. დელონი უარს ამბობს ნატალი ვუდზე, მონიკა ვიტიზე და რომი შნაიდერს ითხოვს, რომელიც აქ ბერლინიდან ჩამოდის. მათ ურთიერთობაში ეს მესამე აქტია, მონანიება. ალენმა რომი მიატოვა, ახლა კი ბრწყინვალე კარიერას სთავაზობს. რომი შნაიდერ, ვიცით, რომ ფილმში მოგიწვიეს. ალენ დელონთან შეხვედრაზე რას ეთქვით? ალბათ მეტად ემოციურია. დიახ, დიახ. ბედნიერი ხართ შეხვედრით. ძალიან. ძალიან. ალენ დელონ, ცოტა ხნის წინ მითხარით, რომ აღელვებული ხართ. დიახ, დეს, ბუნებრივი, რა თქმა უნდა. აღელვება თქვენს გეთყობათ. ისინი სცენაზე წყვილს წარმოადგენენ და წარსულის სცენებს დგამენ. ვერაფერს ვგრძნობ, ასე მგონია კედელს ვკოცნი, წერს რომი თავის დღიურში. ის სულ სხვა ქალი გახდა, თუმცა ამას ფილმისთვის მნიშვნელობა არ აქვს. რომიმ კარგად იცის, რომ თვითონ ვარსკვლავი არ არის. 32 წლის ალენის სილამაზე აპოგეას აღწევს. ეს არ არის რომელიმე სუნამოს ან მზის სათვალის რეკლამა. ეს ალენ დელონია. თავისი საოცნებო გარეგნობით 400,000 მაყურებელი ქალბატონი აკვირდება. ჟან-პოლ? ეს კადრები ზედმეტად თავხედური ხომ არ არის? მალე кошмари იწყება. ალენი გაოგებრობების შტორმში ხვდება. მოკლულია მისი მდივანი სტეფან მარკოვიჩი. ის ალენ დელონთან ცხოვრობდა და სიკვდილის წინ გაგზავნა წერილები, სადაც მსახიობს ბრალს ზდებდა. საქმე მეტად სენსიტიურია, მაგრამ სიმართლე ვერასდროს გაირკვევა, რადგან ის პოლიტიკურ ჭრილში გადადის. პრეზიდენტი ამბობს, რომ მტრებმა ამ საქმეში მისი მეუღლე, კლოდ პომპიდუ გარიეს, გამოძიება წყდება. ფრთხილად, ფრთხილად. ფრთხილად იყავით. ის გულღია, მიმდობი. თავდაჯერებული ალენ დელონი აღარ არსებობს. მსახიობის სხვა პიროვნება ხდება. ალენი ადამიანების მიმართ ნდობას კარგავს და ყველგან და ყველაფერში მუქარას ხედავს. ალენი გადაღებაზე ბელგიასა და ბრიუგეში მიდის. მასთან დაკავშირებით მედიაში ინფორმაცია ვრცელდება. საუბრობენ მისი რევოლვერების კოლექციაზე. შავ სამყაროსთან მეგობრობაზე ტულონში, მარსელსა და პარიზში. ფრანსუა მარგანტონის მხარდაჭერაზე, რომელსაც ბრალი მკვლელობაში ედება. მაგრამ ამჯერად დელონი მარტო არ არის. ფილმის ჯეფის გადაღებაზე მარადიულ მოკავშირეს პოულობს. ეს გახლავთ მირეი დარკი, მისი ახალი მეგობარი. 6 თვის განმავლობაში ურთიერთობა გასაიდუმლოებული აქვთ. მირეი ნატალის არ გავს. ალენი მასში ქალის ახალ ტიპს ხედავს. მირეის ალენი ისეთი მოსწონს, როგორიც არის. მისი ბოლომდე ესმის, არაფრით აწუხებს ის ადამიანია, ვინც ალენს სჭირდება. ალბათ ჯეფი მართალია. თავისებურად. მათი ურთიერთობა საჯარო ხდება და მირეი ბედნიერია. თუმცა მისი არ მისმის. ამ ფილმით ძალიან კმაყოფილი ვარ. რაც უნდა მკითხოთ, გიპასუხებთ, რომ შესანიშნავი იყო. თავს ცოტა უხერხულად ვგრძნობ. მირეის მხარდაჭერით ალენი ცხოვრების ახალ ეტაპზე გადადის. ეს ალენ დელონის პროდუქციაა. კომედიური ჟანრის ფილმი განგსტერებზე. გარბონი და სპირიტო, რომლებიც 30-იანი წლების მარსელში ბოგინობდნენ.
ერთად ეკრანზე ფრანგული კინოს ორი ვარსკვლავი. დელონი ამაზე ოცნებობდა და აისრულა კიდეც. ბელმონდოსთან გადაღებისთვის დელონი ფიზიკურად კარგად მოემზადა. შეგიძლია მსგავსი რამ გავითამაშოთ, მაგრამ უფრო გრანდიოზული. ამიხსენე. პოლი. რა პოლი? ხორცის ბიზნესი? ეგერ მაინტერესებს. რატომ? გაზბები მიყვარს. რამის მოვახერხებთ? პოლის სექმეც წესულია. ცირე ბიძგიდა. მაგრამ არ მაინტერესებს. დამაცადე ეგეხსნა. მონეტა ავაგდოთ. ალჩო. წააგე. თამაშს არ გირჩევ. არა და გამარჯვებულია. ბორსალინო წლის უდიდესი წარმატებაა. ადელ პროდუქციონი ამუშავდა. 35 წლის ალენს თავისუფლებისთვის ყველაფერი აქვს. გაბენე, დელონი, ორნი ქალაქში. ახლა ის თავის გვერდით ჟან გაბენს უხმობს. ალენ დელონი, პროფესორი. 40 წლის ასაკში ალენი ტემს უჩქარებს. ადელ პროდუქციონი 29 ფილმს უშვებს. და ცდილობს მუშაობა ამავე ტემპში გააგრძელოს. არამზადა სიკვდილი. როგორი მაღალი დონისაც არ უნდა იყოს მსახიობი, ის მან შემსრულებლად დარჩება. ვიტყოდი რომ ჩემთვის პროდუქცია შექმნის ფორმა. ჟაკ დერე რეჟისორია და შესაბამისად შემქმნელი. შემქმნელია დიალოგების ავტორიც, მაგრამ მსახიობი არასოდეს. ესა კითხი ყოველთვის მაწუხებდა, მაწუხებს და შემაწუხებს. ბატონი კლეინის გამოსვლის შემდეგ პროდიუსერი ნამდვილი შემოქმედი ხდება, რადგან ეს თავმდაბალი, ბნელით მოცული პერსონაჟი ყველაფერს მას უნდა უმადლოდეს. სწორედ დელონი იცავდა სცენარს და ჯოზეფ ლოუს ფილმის გადაღებაში არწმუნებდა. ეს დელონის ერთ-ერთი საუკეთესო შესრულება იყო. ვერ გავიგები სურეკავ. ბატონ კლეინს. ისე? არ მომკვდარა? არა. ნომერი იპოვე? იგივე აქვს. იმ სახლიდან არ წასულა. აბრა გამოგედა, ქირავდება და კონსიერჟს ვიზიტო ბარათე მისცა. ალო? ალო, რობერტ კლეინი ხართ? თქვენ ვინ ხართ? რობერტ კლეინი. გეძებდით. დალაპარაკება მინდოდა. კარგი. როდეში? როცა ისურვებთ. ახლავე. კეთილი. სად? თქვენთან. ნახევარ საათში. მისამართი გაქვთ? ნე, მაქვს. კეთილი. ნახევარ საათში კარს გეგიღებთ. ბატონი კლეინი. ფილმი მომგებიანი არ არის, თუმცა დელონის თაყვანის მცემელთა რიცხვი იზრდება. კანის ფესტივალზე წარსადგენად თუ შეარჩევენ, როლის საუკეთესო შესრულებისთვის ჯილდოს მაინც ვერ მიიღებს. არა და ამაზე ოცნებობდა. ეს მისთვის საშინელი დარტყმაა. განიცდის, მაგრამ ახლა უკვე საკუთარი ტერიტორია აქვს. მონტარჟისთან ახლოს 58 ჰექტარი ნამდვილი დღე. ეს არის სამეფო დუშიში, რომლის არქიტექტორი მირეი დარგია. მან იქ თვა გააკეთა, პარკი მოაწყო და სახლი ააშენა, სადაც ბედნიერად დაისადგურეს. მირეი სამსახიობო კარიერას თავსანებებს. მას უყვარს ის, რაც ალენს უყვარს. უპირველეს ყოვლისა, ეს სახლები. დობერმანი, მალინუა, ტიბეტის დოგი. სულ 15-დან 25 წაღვამდე, რომლებსაც დელონი შვილები ვითუბლის. ის მათი პატრონია. დელონი პროდიუსერობას აგრძელებს. გადაწყვეტილებებს იღებს რეჟისორებთან, მსახიობებთან.
და გადამღებ ჯგუფთან დაკავშირებით. ყველაფერი ჩვენი მოსაგვარებელია. ახლა რა ხდება? რამდენიმე სცენა ერთდროულად უნდა მოვამზადოთ. მესი დეფერსი ცნობთ? გამარჯობა. ეს რეჟისორია. ადელ. ალენ დელონ პროდუქციონი 30 თანამშრომელს ითვლის. აქ ყველა ბოსის სამსახურშია. 20 წლის წინ ვისკონტისთან და რენე კლემანთან მუშაობისას მსახიობი დირექტივებს ემორჩილებოდა. ახლა კი ეს მამაკაცი სიგარით ხელში ყველაფერს ხელმძღვანელობს. ინფექცია სწრაფად ვრცელდება. ინფექცია ვრცელდება. არა, ზედმეტად სწრაფად. ხუთ წუთს როგორ დაახასიათებდი? შენი ხელებით ძალიან კარგად იმუშავე. მსახიობი აკონტროლებს დიალოგებს. რეჟისორებს და თითოეულ ცენტს რაც იხარჯება. შვებულება? დიახ. 18 მილიონი? დიახ. ახლა კვირის ბოლოა. ხელის მოწერა მეწყვსი ამოვნებს. ვერონიკ ჟანო 22 წლისაა. 250 მსახიობს შორის შერჩეული გოგონა შეფის წესებს ემორჩილება. ვერონიკამ თავისი პირველი დიდი ფილმი ისევე შესანიშნავად დაასრულა როგორც დაიწყო. თავისუფალი ხართ მადმუაზელ. ასე. მისი პარტნიორები ახალგაზრდა ქალები არიან: ფიონა ჟელენი, სიდნი რომი, სილვია კრისტელი, დალილა დილაძარო, რომლებიც ალენს აღფრთოვანებული შეხურებენ. ისინი შეიძლება მისი პარტნიორები გახდნენ, როგორც ან პარიო, რომელიც ნატალის გავს. 50 წლის ალენ დელონი თავდავიწყებით არის შეყვარებული. თავისი სერიოზული გამოხედვით დელონი რეჟისორი ხდება. პროდიუსერსა და მსახიობს აბსოლუტური ძალაუფლება აქვს. ის ერთგული მაყურებლისთვის პოლიციელებზე ორ ფილმს იღებს. ეს კადრები მისი პირველი ფილმის პრემიერამდეა გადაღებული. გმირს მხარს უჭერენ ან პარიო, მირეი დარკი და რომი შნაიდერი. რომი ალენის ხათრით მოვიდა. ვაჟის გარდაცვალების შემდეგ გარეთ აღარ გამოდის. უნუგეშო მსახიობის შემდეგ წელს თვითონაც იღუპება. ალენი ფოტოგრაფებს ერიდება და დაკრძალვაზე არ მიდის. სამი დღის წინ მან მთელი ღამე ცხედართან გაატარა. რომის სამი ფოტო გადაუღო, რომლებიც დღემდე თან დააქვს. მსახიობი დამწუხრებულია. ეს მელანქოლია მის პერსონაჟს ასაზრდოებს ფილმში სვანის სიყვარული. ის ბარონ დე შარლუსის როლს განასახიერებს. რეჟისორი ფოლკერ შლონდორფია. ჩვენი ცხოვრება არტისტის სახელოსნოსავით არის. მიტოვებული მონახაზებით სავსე. მშხვერპლს ვიღებთ ფანტომებისთვის, რომლებიც ერთმანეთის მიყოლებით აყვავებას იწყებენ. საკუთარ ამბიციასა და საკუთარ ოცნებას ვღალატობთ. მეგობრებს, ვისაც მეგობრობას ძულს, შეიძლება საუკეთესო მეგობარი აღმოჩნდეს. შარლოსი დამარცხებულია. ის დელონის პერსონაჟების გალერეას უერთდება, ცხვერპლად გაწირული პერსონაჟების სიას. პროფესორი, 10 წლით ადრე გადაღებული. რობერ ავრანში, ბერტრან ბლიეს ჩვენი ისტორიის პერსონაჟია. გზაბნეულია და თავს ალკოჰოლით იმშვიდებს. ბერტრან ბლიეს ჩვენი ისტორია. ამ ფილმს წარმატება ვერ ხვდება წილად. საზოგადოება თავის გმირს დაღმასვლაში ფეხს არ უწყობს, რადგან საუკეთესო როლის შესრულებისთვის მისთვის სეზარი უნდა.
პროფესიის მადლიერება და ადამიანის რენესანსი ახალი სიყვარულის დამსახურებით. როზალი 22 წლის ჰოლანდიელი მანეკენია. ისიც ნატალის გავს. როზალი ალენისთვის ახალი გადაცემაა. ჯერ გოგონას უჩენს, შემდეგ ბაშს. 60 წლის ალენი ახალ ოჯახს ქმნის. როგორც ჩანს, მარტოობა ფატალური არ არის. მარტოობისკენ ლტოლვის დამარცხება ჯერ კიდევ შეიძლება. ალენი თავს უძღვნის ოჯახს. იშვიათად ჩნდება. გადასახებ მოედანზე გასვლისას აანალიზებს, რომ ამიერიდან კინოს ისტორია მის გარეშე შეიქმნება. გამარჯობა. გავიგე ბატონი კინოავადა. მინდა პატივის ზემა გამოვხატო. ის გახდა ლეგენდა. მუზეუმი, რომელსაც ათვალიერებენ. თქვენს ვიზიტთან დაკავშირებით თავს ნებას მივცემ და აღფრთოვანებას გამოვხატო. თქვენ გამორჩეული ხართ. გამორჩეული? კინოვარსკვლავებს შორის. დამოუკიდებელი სუპერთანავარსკვლავედე. გმადლობთ. სახიობი ისტორიაში შევიდა და ეს არის. შეიძლება ვნახო. კებას ის დიდი ხნის წინ მიეჩვია. მისი ჯანმრთელობა და ხასიათი იმედის მომცემი არ არის, თუმცა შეიძლება რაღაც გითხრათ? კეთილი, მინდა ერთი რამ გაგანდოთ. ყოველთვის ვამბობდი, რომ ბატონი კინოს სამსახურში დარჩებოდი იმ დღემდე, ვიდრე ბატონ დევონს ვნახავდი. თქვენ ჩემი კერპი ხართ. დელონი კიდევ უფრო პოპულარულია უცხოეთში, რუსეთში, ჩინეთსა და იაპონიაში. ნამდვილი კერპია. ვინ არის ალენ დელონი? მსახიობი, რომელიც 87 ფილმშია გადაღებული. ამაზე ბოლოს პასუხობს, როცა კინემატოგრაფიას ემშვიდობება. კეისარი არ ბერდება. ის მწიფდება. მისი თმა ბრწყინვალებას იძენს. კეისარი უკვდავია. დიდი ხნით. კეისარმა ყველა მხარე დაიპყრო. ის ლეოპარდია. სამურაი. არავისთან ვალში არ არის. არც როგორსთან და მის ძმებთან. არც სიცილიელების კლანთან. კეისარი სენიორების რასიდანა. სხვათა შორის კეისარი საუკეთესო იმპერატორიცაა. დიდება მე. ახლა საკუთარ თავს დასცინის. ლეგენდას თუ არ გავითვალისწინებთ, ვინ არის ალენ დელონი? ის უკვდავია დიდი ხნით. გიჟია. მოიტყვინეთ, არ დამთავრებულა. შეხედეთ. ჯანდაბა. კეისარი, თუ ყმაწვილი, რომელმაც მთელი თავისი კარიერის მანძილზე ვერ შეასრულა ისეთი პერსონაჟის როლი, როგორიც ალენ დელონია. მე ვარ უბედური შემთხვევა. ამიტომ ამას თავი უნდა გავართვა. ორბიტაზე ვარ გადასმული. იქ უნდა დავრჩედა, როგორმე თავი გავიტანო. ამ სიგიჟეში ჩართულ სუცებ მოულოდნელად გეუბნებიან. თქვენ დელონი ხართ. ამ დროს იძულებული ხდები დარჩე ამ ადამიანად. ითამაშო და თამაში არ შეწყვიტო, რადგან მათ ასე უნდათ. თქვენს გინდათ და ასეთია თამაშის წესი. მაგრამ ეს თამაშია. სწორედ ამ დროს კარგავს დელონი თავის ნაჭდევებს, რადგან უკვე აღარ იცის ვინ არის და რა უნდა. მანქანამ მას გაუსრო. ახლა უნდა გაიქცეს და დაეწიოს, რათა გაუსროს. არადა როგორია ამ დროს ის სინამდვილეში. ზუსტად ისეთი, როგორიც ფრენში იყო. ის ყოველთვის ისეთი იყო და ისეთად დარჩება. ფრენში, სამყაროს მოწყვეტილი, ციხის კედლებს მიღმა პატარა ბიჭუნა მარტო ცხოვრობდა. დუშიში მის ტერიტორიას გალავანი იცავდა. სამყარო ისეთი ჩაკეტილი იყო, როგორიც ალენს უნდოდა.
Rosali წავიდა და არენის უკანასკნელი ვნებაც ჩაიფერფლა. ის ყოველთვის იყო და რჩება მიტოვებულ ბიჭუნად. Ალენი თავის ერთგულ ძაღლებთან ერთად ცხოვრობს. მათ დელონი არასდროს მოუტყუებიათ და არასდროს მიუტოვებიათ. ყველა ერთგული მეგობარი გამოიტირა და დაასაფლავა. აქ ძაღლის 35 საფლავი და სამლოცველოა, სადაც თვითონ დაიკრძალება. სახიობი მარტო ცხოვრობს, მაგრამ აქვს უამრავი მოგონება იმ ბრწყინვალე ეპოქიდან, როცა მსოფლიოს აღაფრთოვანებდა. გმადლობთ. გმადლობთ. აბა, გარეთ გავდივართ. წავედით. გმადლობთ. დიდი მადლობა ყველას. მეგობრებო, მინდა თქვენი სადღეგრძელო დავლიო. მეგობრებო, ჩემი თხოვნა იქნება, ყოველთვის ერთად ვიყოთ. ახმოვანებდნენ ნინო გიგაჩეიშვილი და ბაჩო ჩაჩიბაია. გახმოვანების რეჟისორი ფიქრიანი ქაბაძე. გახმოვანებულია პირველი არხის მიერ.